Batumis საქალაქო სასამართლო მაჭარის უმაღლეს საარჩევნო კომისიას დაავალა განიხილოს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საჩივარი, რომელიც მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის დაჯარიმებას ეხება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 31 ივლისს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატების წარდგენისას მიხეილ სააკაშვილის ვიდეო მიმართვის ჩვენებას საარჩევნო კოდექსის დარღვევად მიიჩნევს. კანონმდებლობით უცხო ქვეყნის მოქალაქეს არ აქვს უფლება ჩაერთოს საარჩევნო აგიტაციაში. Საჩივარი საიამ უსკოში შეიტანა, თუმცა კომისიამ სარჩელი 9 აგვისტოს არ განიხილა იმ მოტივით, რომ ამ საკითხის განხილვა მის კომპეტენციაში არ შედიოდა. მოსამართლე ლაშა თავართგელაძემ გადაწყვიტა, რომ უსკო უფლებამოსილია ამ ტიპის დარღვევები განიხილოს. გადაწყვეტილება, რაც მიიღო სასამართლო, ვიმედოვნებთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საარჩევნო კომისიას, მისცემს შესაძლებლობას მომავალში ნებისმიერი საჩივარი, რომელიც იქნება წარდგენილი, იმჯელოს და არ დააყენოს კომპეტენციის ნაწილი, ეჭქვეს საკუთარი კომპეტენციის და ფუნქციური დანიშნულება, რაც მას აქვს დაკისრებული კანონით, შესრულებული იქნას დროის უმოკლეს პერიოდში. სავარაუდოდ ალბათ მოხდება ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება, ყოველ შემთხვევაში გადაწყვეტილებას განვიხილავთ და შემდეგ მივალთ იმ დასკვნამდე. გავასაჩივრებთ თუ არ გავასაჩივრებთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ალბათ უფრო გავასაჩივრებთ. ამიტომ მიგვაჩნია, რომ სასამართლომ ამ შემთხვევაში არასწორად გაანმარტა კანონი და უსკოს უბრალოდ დააკისრა ის მოვალეობა, რაც კანონიდან გამომდინარე უფლებამოსილება უსკოს არ გააჩნია.